კი, მაშინ სტუმრების დრო მოვიდა ჩვენს ეთერში და ძალიან მოკლედ ვეტყვი ჩვენს მაყურებელს, რომ 2009 წლიდან ევროკავშირის გადაწყვეტილებით 11 თებერვალი გახლავთ 112 დღე. და რა თქმა უნდა, ამ დღის მიზანია, რომ ცნობადობა გაიზარდოს ამ ნომრის. პანდემიის დაწყებიდანვე აქტიურად არის ჩართული 112 კორონავირუსის მართვის პროცესში და რა თქმა უნდა, განსაკუთრებულ რეჟიმში მუშაობს იმისათვის, რომ თითოეულმა მოქალაქემ მიიღოს დროული და მაღალკვალიფიციური მომსახურება. საერთოდ რაღაც ისეთი ტალკოსი არის ეს 112, რაღაცა რაც არ უნდა გიჭირდეს, იცი რომ დარეკავ ამ ნომერზე და გიშველიან. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა, მე მგონი, ამ ნომრის არსებობა ჩვენს რეალობაში და დღეს მეტნაკლებად შევაჯამებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად 112-ის მუშაობას და წარმოგიდგენთ მათ. ბატონ გიორგი არსოშვილი, საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის 112-ის დირექტორი და ქალბატონი ლიკა ალადაშვილი, საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის ანალიზისა და პროექტების მართვის სამსახურის უფროსი. დიდი მადლობა, რომ მობრძანდით ჩვენთან და კარგია ისე თავისი დღე რომ აქვს 112-ს. სხვათაშორის მქონდა 112-თან კომუნიკაცია ახლახანს გადავიტანე კოვიდი და მოგეხსენებათ კოვიდის შესახებაც შეტყობინებას 112-ში ვადასტურებთ და ძალიან მნიშვნელოვანია, ვის არსებობს ჩვენს ცხოვრებაში, იმიტომ რომ ჩვენ მე რო პატარა ვიყავი, რაღაც ჰოლივუდური ფილმებიდან ეს 911 სულ მახსოვდა და რაღაცა თითქოს გვაკლდა ეს და კარგია რომ ბავშვობაში ეგეც არის. ხო, კარგია რომ გაერთიანდა ეს მომსახურებები უკვე რამდენი წელია და კარგია რომ კონკრეტულ მიმართულებებში ძლიერდება ყოველდღიურად. მოდით მოგვიყევით, რას გულისხმობს ეს დღე და რა სამუშაოებია ვთქვათ გაწეული დღემდე 112-ის გასაძლიერებლად. დიდი მადლობა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები ტელემაყურებელს. ნამდვილად, ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღევანდელი დღე 112-ისათვის, ვინაიდან 2009 წლიდან, როგორც თქვენ აღნიშნეთ, აღინიშნება ეს დღე ევროკავშირის მასშტაბით. და კიდევ ერთხელ ვისარგებლებ შემთხვევით და მიულოცავ დღევანდელ დღეს პირად შემადგენლობას და აუცილებლად ძალიან დიდ მადლობას მოვახსენებ თითოეულ თანამშრომელს იმ თავდაუზოგავი შრომისათვის, რასაც ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენი ოპერატორები ახორციელებენ. რაც შეეხება არსებულ სიტუაციას, მოგეხსენებათ რამოდენიმე სიტყვით, მე მინდა 2021 წელს შევეხო, რა თქმა უნდა, პანდემიამ, ისევე როგორც ყველა სხვა სამსახურების დღის წესრიგი, 112-ის დღის წესრიგი შეცვალა. მოაყირავა მთლიანად, მე აბსოლუტურად, აბსოლუტურად შეიცვალა. მინიმუმ მინდა გითხრათ, რომ პანდემიის პერიოდში 120%-ით გაიზარდა 112-ის ოპერატორების რიცხვი. გარდა ამისა, პანდემიის პერიოდში 112 დაიყო სამარხად, რათა ყველა მოქალაქეს შეუფერხებლად ქონოდა შესაძლებლობა დაკავშირება. ეს არის 112, უშუალოდ სასწრაფო გადაუდებელი დახმარების გამოძახება ვისაც ჭირდება. ეს არის 112-1, საპოლიციო და სახანძრო სამაშველო დახმარება თუ ესაჭიროება მოქალაქეს და ეს არის 112-2, რომელიც გულისხმობს COVID-თან დაკავშირებულ კონსულტაციებს და ნებისმიერ COVID-ს დადასტურებულ მოქალაქეს შესაძლებლობა აქვს, რომ ჩვენი არქის მეშვეობით მოახდინოს რეგისტრაცია და ასევე ამის შემდგომ ხდება ამ კონკრეტული საქმის გადაცემა ოჯახის ექიმს. ისე ხომ ამბობენ ხოლმე, რომ კრიზისები არის შესაძლებლობები და განვითარების გარკვეული გზა. მახსოვს სწორედ 2020-21 წელს რაღაც დიდი ეს იყო შეფერხებები სწორედ ამ თვალსაზრისით, რომ ერთბაშად დააწვა ასეთი ტიპის სამსახურებს და შესაბამისად ეს სამსახურები სწრაფად განვითარდნენ და ასე ვთქვათ, ფეხი აუწყვეს, ხო? ეს ვთქვათ, სამომავლოდაც ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება იქნება ალბათ, იმიტომ რომ კრიზისებს რა დალებს დღევანდელ. ყველა კრიზისი კიდევ ერთი დამატებითი ბერკეტია, უფრო დამატებითი სტიმულია უფრო მეტი განვითარებისათვის, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ პანდემიის პერიოდში ჩვენ კონკრეტული სამოქმედო გეგმის მიხედვით მუშაობდით. პანდემიის პერიოდში დამატებით 2 ცენტრი მოვაწყვეთ კიდევ იმისათვის, რომ ყოფილიყო ეფექტური კომუნიკაცია მოქალაქეებთან, თუმცა რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ კი იყო მოლოდინი, მაგრამ მოლოდინი ამ შემთხვევაში ჰქონდა ჩვენ უფრო COVID მიმართულებით, ვინაიდან იყო ძალიან დიდი მომართვიანობა. ზოგადად, მსოფლიო მასშტაბით პანდემიის პერიოდში ყველა ქვეყნის call center-ს ჰქონდა
ანალოგიური პრობლემა და სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ გავზარდეთ ოპერატორების რაოდენობა. მაგრამ მე ამაყივარ და კიდევ ერთხელ მადლობას მოვახსენებ სამინისტროს ხელმძღვანელობას მხარდაჭერისათვის და თითოეულ თანამშრომელს აქტიური მუშაობისათვის, ვინაიდან პანდემიის მიუხედავად ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობები განვახორციელეთ ჩვენ 2021 წელს. დავნერგეთ ახალი პროგრამა, რომელიც ავტომატიზირებულად განსაზღვრავს კონკრეტული ზარის პრიორიტეტს. ეს არის ამერიკული პროგრამა, რომელიც 25 წელზე მეტია ფუნქციონირებს 50-მდე ქვეყანაში და ნამდვილად ამაყივა, რომ აი ამ დიდი გამოწვევების მიუხედავად, რაც ზოგადად პანდემიამ გამოიწვია, ჩვენ შევძელით ამ პროგრამის დანერგვა. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი იყო განვლილი პერიოდი იმითაც, რომ 112-ის სასწავლო ცენტრმა მოიპოვა განათლების სამინისტროდან აკრედიტაცია და ჩვენ გვაქვს უკვე შესაძლებლობა, რომ პროფესიული გადამზადება განვახორციელოთ, როგორც კერძო სექტორის, ასევე სახელმწიფო სექტორის კოლცენტრებისათვის. ბატონო გიორგი, მინდა ასევე ლიკასთან ვისაუბროთ. თქვენ აღნიშნეთ, რომ აი აქცენტი გააკეთეთ თანამშრომლებზე, მათ პროფესიულ განვითარებაზე, მაგრამ მე მგონია, რომ 112-ის და ესეთი ტიპის სამსახურების მუშაობა არის ძალიან ორმხრივი. ანუ იქ ითხარ ეს ოპერატორი და აქეთ ჩვენ მოქალაქეები. აი რა როლი აქვს მოქალაქეებს, იმიტომ ხშირად არამიზნობრივი ზარები ხორციელდება და ადამიანებს გონიათ, რომ შეიძლება ამითი გაერთონ, ხო? ესეც პრობლემაა და აი ჩვენი მოქალაქეების წილი რაში არის, რომ ვთქვათ ეს გამართული მუშაობა არ შეფერხდეს? გვანცა, ჩვენთვის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება არამიზნობრივი ზარები. პირველ რიგში მოხარული ვართ, რომ ყოველწლიურად მცირდება არამიზნობრივი ზარების რაოდენობა და ეს ალბათ იმიტომ, რომ ყოველწლიურად ვატარებთ არაერთ საინფორმაციო კამპანიას ცნობადობის გაზრდის მიზნით. სხვადასხვა სეგმენტთან, ეს არის როგორც ბავშვები, სკოლის მოსწავლეებთან შეხვედრები, პანდემიამ რა თქმა უნდა ხელი შეგვიშალა, მაგრამ მაინც ვეცადეთ, რომ ონლაინ რეჟიმში გაგვეკეთებინა ეს შეხვედრები. ასევე გვაქვს ძალიან საინტერესო პროექტი 112-ის გმირი ბავშვები. 2016 წლიდან ვახორციელებთ ამ პროექტს და ალბათ თქვენც გინახავთ. კი, ჩვენი მაყურებელი მოისმენს ორ ასეთ. და ყველაზე მნიშვნელოვანი, ან ზუსტად აი მსგავსი ტიპის პროექტები ვცდილობთ მოქალაქეებს დავანახოთ, რა მნიშვნელო, ანუ რა დროს უნდა დარეკონ, ან მხოლოდ მაშინ, როცა გადაუდებელი შემთხვევა და არა გართობის მიზნით, ან რაიმე სხვა საინფორმაციო ტიპის შეკითხვის დასასმელად. თან წამოვიღეთ ეს რამდენიმე ზარი. ირაკლი ანჩაბაძეს მოუსმინოთ, რომელიც არის 14 წლის. რომელიც სრულიად უცნობი მამაკაცი გადაარჩინა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ სრულიად უცხო ადამიანის დასახმარებლად რეკავენ და ამ დროს ისინი მარტო არიან, ანუ უფროსთან ერთად არ არიან და ზუსტად იციან, როგორ უნდა ითანამშრომლონ ოპერატორთან. აბა ვნახოთ, როგორ უნდა ითანამშრომლონ. ისმენთ რა მისამართეს ეს ეჭიროება დახმარება? გამარჯობა. საჭირო გვინდა მაგალითად შეეტყოსთან, კაცი დაიცა თავი არ განუსი ხოც და გონი დაცუდათ არის. კარგი. კანო ხმაღელის მეტროსთან მოვიდნენ, ხო? კარგი. პარკი როს კვერი. რა შეიძლება ძალიან. კი, გადავიცი უკვე. შენი სახელი გვარი მითხარი? ირაკლი ანჩაბაძე. ამ ნომერზე დაგირეკოთ, გზაში თუ დაგჭირდეთ. თქვენ რამდენი წლის ხართ? 13. ეს მოხუცი არის ეს ბატონი თუ როგორ ხედავთ ახალგაზრდა? არ ვიცი. ანუ ხალხი არის. კარგი, კარგი. აი მართლა მართლა დაბურძგლა და რამდენჯერმე ამეტირა ისეთი საყვარელია. ბარში ახსენებს, რომ ანუ იქ არის შეკრებილი ადამიანი, მაგრამ ის იყო პირველი, ვინც დარეკა 2-ზე და ძალიან 13 წლის. ყოჭახი ირაკლი. ეს მნიშვნელოვანია საერთოდ, სწორი აქცენტია, რომ პირიქით კარგი მაგალითები ვაჩვენოთ და არა ასე ვთქვათ, ცუდზე გავამახვილოთ ყურადღება, იმიტომ რომ ასეთმა ქმედებებმა შეიძლება კი არა დიდწილად უნდა იხსნას ადამიანის სიცოცხლე. და მაგათ უკვე პასუხისგებლობაც ასე ვთქვათ ერთგვარად, რომ ისინი ხდებიან 112-ის გმირები და შემდეგ თავიანთ თანატოლებთან სკოლაში უკვე თვითონაკეთებს. ისინი ადამიანები ხდებიან, მე უკვე სრულიად სხვა კუთხით. ჩვენ შეგვიძლია ნიასაც მოусმინოთ ახლა ნიკოლაიშვილს, რომელიც არის 11 წლის და რომელიც იყო მარტო ბებიასთან ერთად და ასე ბებია გადაარჩინა. ერთ-ერთი ორი გისმენთ რა მისამართი გჭირდება დახმარება? ბებია მყავს ცუდად, ის გულის ტკივად, გული აქვს ცუდად, თვალები შეიტრიალა, ვაი მე თემრო. კარგი, საცხოვრობთ ქალაქი მითხარით? ალო. კარგი, მისამართი მივიღე. საჭიროების შემთხვევაში ამ ნომერზე რომ დაბრაკოთ, გვიპასუხებთ? დიახ, გიპასუხებთ. სახლში მარტო ხარ? მე და ბებია ვართ, მეტი არ ვინაა.
გონზი არის თვალები ღია აქვს? კი. ბები რამდენი წლის არის? 82. კარგი, შენ სახელი გვარი მითხარი? ნია ნიკოლაიშვილი. რამდენი წლის ხარ ნია? 10 წლის. კარგი, გადაცემულია და დალოდი ტელეფონთან ყურადღები თუ იყავი რომ დაგირეკონ რომ მადვილად გიპოვნან. დიახ. კარგი, დალოდე. გამრო, თანები ატრიალა, რა ნაირად. ძალიან საყვარელი ხარ ნია. საუბრეთ ან სან დედა სამსახურში იყო და სანამ დედას დაურეკავდა პირველი დარეკა 1-1 2-ზე და რო ვკითხეთ საიდან იცოდა, ან აღმოჩნდა რომ იმ სკოლაში ჩვენ ნავყოფები ვიყავით, პრეზენტაცია ქონდა ჩატარებული და ეს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუ როგორ მივაწვით ბავშვებს ამ ინფორმაციას, რომ მე კი პირველი აი ესე დროს, ასეთ საჭიროების შემთხვევაში პირველი დარეკონ 112-ზე. კიდევ მინდა მოგვიყვეთ ამ საგანმანათლებლო ღონ ისწებების შესახებ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა მეტნაკლებად მშობლებს რა ინფორმაციაც გვაქვს, რა რესურსიც გვაქვს, ჩვენ შვილებს ვცდილობთ ვასწავლოთ. ახლა მე ჩემო შვილებმაც ისეა, რომ 1-1-2 არის ის, სადაც პირველი უნდა დაარეკონ, მაგრამ ნუ ყველას არა აქვს ხო ესეთი შესაძლებლობა, ვთქვათ, ოჯახიდან მიიღოს ეს ინფორმაცია. რა რამდენად სკოლები არიან ამისთვის მზად, რომ სკოლები მოგახსენოთ, რომ ძადარიან, იმიტომ რომ რამდენიმე პირველ ეტაპზე არის ეს მეოთხე კლასი, შემდეგ მეშვიდე და მეცხრე კლასი, თვითონ სახელმძღვანელოებს შევიტანეთ. ანუ ეს ინფორმაცია 112-ის შესახებ და ჩვენც რომ ვერ მივიდეთ და იქ ვერ ჩავატაროთ პრეზენტაცია, წიგნიდან მაინც ისწავლიან, იმიტომ რომ სახელმძღვანელოში არის შეტანილი. ასევე პანდემია, როდესაც დასრულდება, უკვე კვლავ გააგრძელებენ ჩვენთან მოსვლას, იმიტომ რომ ყოველწლიურად დაახლოებით 3000-მდე ბავშვს მასპინძლობთ ხოლმე და ისევ გავაგრძელებთ ამ შეხვედრებს. ისე რა კარგია, რომ რაღაც ამ 112-ს თავისი სიმბოლოც აქვს ამ შენობის სახელი. ხო, რომ ყველასთვის ასოცირდება ამ შენობასთან, რომელიც ესე გადმოყურებს ხალხს. დავამატებ კიდევ ერთს, ბავშვებისთვის ჩვენ ვებგვერდზე გვაქვს ალკე გვერდი, შემეცნებითი გვერდია, საიდან შეგვიძლიათ ინფორმაცია მიიღოთ. თუმცა მთავარი, მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ 112-ის მუშაობაში მაღალი სამოქალაქო პასუხისმგებლობა არის. იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ ამიტომ ვაკეთებთ ჩვენ ამ აქტივობებს, რათა არამხოლოდ ბავშვებს, არამედ ასევე სხვა მოქალაქეებსაც და სრულწლოვანებსაც ჰქონდეთ სწორი ინფორმაცია, რა დროს უნდა მოხდეს გადაუდებელი დახმარების ნომრის გამოყენება. აი მაგალითისათვის შემიძლია გითხრათ გასულ წელს. დიახ. პანდემიის პერიოდში მივიღეთ ჩვენ დაახლოებით 4.900.000 ზარი და სამწუხაროდ, აი მიუხედავად აი ამ სიტუაციისა, ჩვენ 35% ამ ზარების ქონდა არამიზნობრივი. რა თქმა უნდა, არამიზნობრივი ზარი აფერხებს ჩვენთან დაკავშირებას. ნუ პანდემია მეს კიდე უფრო დაძაბა, იმიტომ რომ ყველა ტემპერატურის მომატებაზე რეკავდნე, ხო ესეც იგულისხმება არამიზნობრივში? აა, იცით რა არის? ამ შემთხვევაში სწორედ მაგიტომ არის არხებად დაყოფილი, რომ თუ კი მხოლოდ ტემპერატურის მატებასთან გვაქვს საქმე. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არ არის საჭირო პირდაპირ 112-ში დარეკვა. პირველ რიგში შეგვიძლია მოქალაქეს შეუძლია ოჯახის ექიმს დაუკავშირდეს, ხოლო თუ გართულებასთან გვაქვს საქმე, რა თქმა უნდა. აი კიდე რა შედის არამიზნობრივ ზარში? იცით, არამიზნობრივ ზარებში შედის სხვადასხვა ტიპის ზარები, რომლებიც არ არის დაკავშირებული გადაუდებელ დახმარებასთან. სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი პანდემიის პირობებში, რაც საქართველოს მთავრობამ შექმნა, არის სამთავრობო ცხელი ხაზი 144, რომელიც არის კონსულტაციებს გასცემს მოქალაქეებისათვის იმ შეზღუდვებზე, იმ ახალ რეგულაციებზე, რომელიც პანდემიასთან დაკავშირებულია. ხო, უბრალოდ ცნობადობა 112-ის ბევრად მაღალია, როგორც ესა ყველა რეკავს 112-ში ყველაფრისთვის. მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ სანამ 1-1-2-ზე დავრეკავ, დავფიქდეთ, ნამდვილად გვაქვს უარა გადაუდებელი შემთხვევა და არ დავაკავოთ ხაზი მათთვის, ვისაც ნამდვილად ესაჭიროება დახმარება. დიდი მადლობა. ალბათ კარგი გეგმები აქვს შემდეგი წლისთვისაც. ეს ამ გეგმაში შედის პანდემია თუ დასრულდება, ამას ვიზამთან, იმას ვიზამთან, ყველას მინდა. ეს დასრულდება, გამარტივდება ყველას, ყველაფერს. ყველას გამინდა ეს მოვისმინო, რომ აი ამ წელს რომ პანდემია დასრულდება. კი, ორი თვე, აი ბაცა, ორი თვე მიმიცია რა. აი ორი თვე, შენ ჩემი სიტყვა დაიმახსო. ორი თვე მიმიცია საშინელი ვერაგი ვირუსისთვის. კარგი. მაწყობს. წარმატებებს ისურვებ. მალე დასრულდება პანდემია და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და მე მინდა ყველა თანამშრომელს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო. ჩვენც მადლობას გიხდით, იმიტომ რომ ზოგ ყველაზე კრიტიკულ მომენტში ყველაზე მნიშვნელოვანები ხართ ჩვენთვის, იმიტომ რომ სწორედ თქვენგან ველით დახმარებას. არ მოგესწრო ხო კექსი? არა, სამწუხაროდ კექსზე გვინდა და თქვენ დაპატიჟება, მაგრამ ვერ დაგვარდით. თუ დაგველოდებით გაგიხვებს და გაკარგავს.
دیدی مادر با مادر مادر با تو کنی امیدی میکشه کامیشم دک مقوله باس واچونه تام ترس کاموی خنفت کامم تخرس کاچونه رگوری رگوری آریس رگور کاموی قربان رگوری که میخواد رецепت کاوی میاره پس سه دکوره اوتیله بات رامو دنیم تو چی تاگی برند